დიზაინერებს რჩეული მოდელები ხავთ, ბრენდებით სახეებს ირჩევენ, მოდის კვირეულებს არ იკითხავთ, კასტინგებზე კვირები იხარჯება. არჩევანიც დიდია, თბილისი ხომ იმ ბედნიერ ქალაქთა რიცხვს მიეკუთვნება, სადაც დამწყები თუ უკვე შემდგარი ტოპ მოდელების რიცხვი კოლოსალურად დიდია. სამოდელო სააგენტოებმა წყელები მოიღერეს და მოკლედ მოდის ჯანსაღი გიშპობაც ზენიტშია. ერთ ფოტოგრაფს თავში პატარა, მაგრამ თითქმის გენიალური იდეა მოუვიდა. ასობით მოდელის პორტფოლიოს ნაცვლად ერთი და მასშტაბური ცნობარის გამოშვება, სადაც თითქმის ყველა წამყვანი ქართველი მოდელის ფოტოები შევა. უფრო მარტივად რომ აგიხსნათ, სულ მალე მოდელების მენიუს ვიხილავთ. ჩემი ცნობარია, რომელსაც გამოვცემთ ალბათ ახალ წლამდე და შევკრიბე ბოლოსთვის დავიტოვე ყველაზე ლამაზი გოგოები, ვინცა ტირაჟი იქნება დაახლოებით 2000, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამას ნახავს 2000 კაცი. ეს დარიგდება მისაღებებში, სადაც ხალხრავალ ადგილებში გვაქვს უკვე ობიექტები, სადაც უნდა დავარიკოთ და შეთანხმებულები ვართ. უკვე ეს იქნება სასტუმროები, სარეკლამო სააგენტოები, სამსახიობო სააგენტოები და ასე შემდეგ. მენიუში თითქმის ყველა წამყვანი სამოდელო სააგენტოს გოგონების და ბიჭების ფოტოები შევა, თუმცა გამონაკლისები აქაცაა. დაბლოკე ვინმე მოდელი? ნატალი სააგენტო. რუნდოდათ რატომღაც გადაღება ამ ცნობარში არა და ეგონათ, ან თვითონ ნატალი ეუბნებოდა თავის მოდელებს, რომ 200 ლარი ღირსო გადაღებავ, არა და მე უფასოდ ვიღებ. შურიძიება, არ მინდა უბრალოდ რომ ნახავს ამ ცნობარს და რომ მოეწონება, ნატალის გარდა ყველა სამოდელო სააგენტო იქნება, ალბათ შემდეგ წელს უკვე მოუნდება და მერე უკვე მე გადავწყვეტ შევიდან თუ არა ცნობარში. გადაღების ბოლო დღისთვის თარხან გასვიანმა გემრიელ ლუკმათ ყველაზე წარმატებული მოდელები მოიტოვა. მათ შორის ლუკ მოდელსის მოდელი ელენე ახარაშვილიც აღმოჩნდა, რომელიც პარიზიდან რამოდენიმე დღის წინ დაბრუნდა. ნინე პიერიძანი ჩიხლაძე, ბევრია სკაი გოგო, რომელიც უნდა შევიდეს ამ ტოპ ასეულში, ესე ვთქვათ. ნატურალური უნდა ჩანდეს გოგო და არა რაღაც გადაპრანჭული, მე მგონი. სწორი არჩევანი გააკეთა თარხანმა. მე მგონი საჭირო არ და ძალიან კარგი იქნება მოდელებისთვის, უფრო მარტივი იქნება მუშაობა, ასევე სააგენტოებისთვის, როგორც არეკლამო, ასევე სამსახიობო სააგენტოებისთვის მუშაობა შემდგომში. შეიძლება მსოფლიოში მსგავსი პრეცედენტები არსებობს კიდეც, თუმცა თბილისში რომ შესაბამისი გარეგნობის გოგონას მოსაძებნად ნახევარი ქალაქის გადაკეკვა გიწევდა, ამას ცოტა ხანში ეშველება. თითქმის ყველა წამყვანი სააგენტოს მოდელები შევლენ ამ ბაზაში და რა თქმა უნდა ჩემთვისაც მნიშვნელოვანია რომ ვიყო ამ თავარ წიგნში, ასე ვთქვათ, და ძალიან მიხარია რომ აქვს ამის შესაძლებლობა. გავსი რაღაც არ გამიგია და ძალიან გამიხარდა რომ აქ მომწვიეს. Ну განსაკუთრებული პოზიციონობა არ გჭირდება, იმიტომ რომ არ არის ისეთ სერიოზული პორტფოლიოსთვის გადაღება. ანუ არის რაღაც casual სტილში და რაღაც ჩვეულებრივი. ეხა ძალიან მიხარია, იმიტომ რომ იქნება შეიქმნება ესე გეწოდებული მოდელების მენიუ. ალბათ წარმოგიდგენიათ, რამდენმა მოდელმა შედგა ფეხი თარხან გასვიანის სტუდიაში იმისთვის, რომ მენიუში მომხვდარიყო. ჩვენც დავინტერესდით, ნუ თუ მართლა ვერ ამჩნევენ ლამას ქალს კამერის მიღმა ფოტოგრაფები. როცა პროფესიონალური თვალსაზრისით და პროფესიონალური დონით და თვალით უყურებ, რა თქმა უნდა, ქალს უყურებ როგორც გადასაღებ ობიექტს და არა როგორც ქალს. აი გახდელი შორენა ბეგაშვილიც ესე უბრალოდ ობიექტია? შეიძლება ითქვას, თუ მე პროფესიულად ვიღებ და მე ვიღებ პროფესიულად, შემდის ობიექტი არის გადაღების დროს. ნუ შემდეგ გახთილი შვენა ბეგაშვილი არ ვიცი. კატალოგში ყველა ჩაცმულ დახურული და რაც მთავარია ბუნებრივ ფორმაში მოხდება, ზედმეტი მაკიაჟისა და ფოტოშოპის გარეშე. მოდელების მენიუ კი ძველი თახალწლამდე მზად იქნება, ასე რომ ის ხა დაგვრჩენია, დაველოდოთ.